მოგესალმებით ბატონო პრემიერ-მინისტრო სასამართლოს თავმჯდომარეებო დიპლომატებო კოლეგებო ბატონებო და ქალბატონებო მივესალმები ჩვენს აფხაზ და ოს ძმებს ამ მაღალი ტრიბუნიდან ჩემი კოლეგების და ჩემი სახელით მადლობას ვუხდი თითოეულ მოქალაქეს მადლობას უხდი ჩვენს მხარდამჭერებს, ვინც გვენდო და იმედები მოგვაბარა. ჩვენ აუცილებლად გავამართლებთ ამ იმედებს და ჩვენ აუცილებლად დავაბრუნებთ ამ იმედებს კეთილდღეობასთან ერთად. მადლობას უხდი ჩვენს ოჯახებს, მეუღლეებს და შვილებს მხარდაჭერისა და მოთმინებისთვის. თქვენ აირჩიეთ თავისუფლება, სწრაფი განვითარება და კეთილდღეობა. ამ არჩევნებში რაც მთავარია, პირველ რიგში მოიგო საქართველო, იმიტომ რომ არჩევნები შეფასდა ძალიან მაღალ დონეზე, როგორც დამოუკიდებელი დამკვირვებლების მხრიდან, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობისა და ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლების მხრიდან, რაც უდაოდ არის ჩვენი ქვეყნისთვის მიღწევა. ამ არჩევნებში მოიგო საქართველო, ხოლო პარლამენტში დიდი უპირატესობა ჩვენმა გუნდმა მოიპოვა. ვისაც არ უნდა სურდეს, რომ ეს უპირატესობა წარმოაჩინოს საფრთხეთ, მოსახლეობა მაინც ძალიან კარგად იცის, რომ ეს არის არა საფრთხე, არამედ დიდი პასუხისგებლობა და ეფექტური შესაძლებლობა, რომ საპარლამენტო საქმიანობის დროს და აღმასრულებელი ხელისუფლების საქმიანობის მხარდასაჭერ ჩვენ არ მივიღოთ დამატებითი ხელშეშლა, არ მივიღოთ მოვაჭრე ადამიანები, რომლებიც ცდილობდნენ ჯოხებით შეეშალათ ხელი საკუთარი ქვეყნის განვითარებისთვის და ამით საკუთარი პარტიული ან პირადი ინტერესები გაეტანათ წინ. სურს მადლობა გადაუხადო მთავრობას და მის ხელმძღვანელს, ბატონ გიორგი კვირიკაშვილს, ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, არჩევნების კარგად ორგანიზებისთვის. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს პოლიციას და თითოეულ პოლიციელს არჩევნების მიმდინარეობისას საზოგადოებრივი წესრიგის კარგად უზრუნველყოფისთვის. მადლობა ჩვენს მოკავშირეებს და საერთაშორისო საზოგადოებას საქართველოში დემოკრატიის მტკიცე მხარდაჭერისთვის. რა თქმა უნდა, ჩვენი ევროატლანტიკური მისწრაფებები რჩება შეუცვლელი და ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ კიდევ უფრო მეტ პროგრესს მივაღწიოთ ამ გზაზე. მივესალმები კიდევ ერთხელ ქართული ოცნების განახლებულ გუნდს, ძალიან ძლიერ გუნდს, რომელმაც გადაწყვიტა, რომ პირველი სხდომა მაღალი კულტურის და კონსტრუქციულობის შეთავაზებით გაემართა. ჩვენ ამ არჩევანს დავიცავთ და ამ კულტურას შევინარჩუნებთ. აქვე მინდა ჩვენი გუნდის მხარდაჭერა გამოუცხადო პარლამენტის თავმჯდომარეობის ახალ კანდიდატურას ბატონ ირაკლი კობახიძეს. ადამიანს, რომელსაც აქვს კარგი განათლება მიღებული საქართველოსა და ევროპაში, ადამიანს, რომელსაც აქვს აკადემიური საქმიანობის გამოცდილება, რომელიც არის სამართლის დოქტორი და კვლევითი მუშაობის დიდი გამოცდილება აქვს და რაც ყველაზე მთავარია, ადამიანი, რომელსაც აქვს პოლიტიკური გამოცდილება. ის ასევე ჩართული იყო საერთაშორისო პროექტებში და 2012 წლიდან დღემდე პარტია ქართული ოცნების განვითარების პროცესში მთლიანად. მისი უშუალო მონაწილეობით ქართულ მოოცნებამ შექმნა ძლიერი სტრუქტურა, გაზარდა მის მიმართ მხარდაჭერა, ჩაატარა თანამედროვე და წარმატებული საარჩევნო კამპანია, სადაც ყველა კომპონენტში ჩვენ ვიყავით ლიდერები. პოლიტიკური პროგრამა,
შეხვედრები მოსახლეობასთან, დებატები, კანონმდებლობის დაცვა საარჩევნო პროცესში, გუნდი და ლიდერები. Სწორედ ამ კომპონენტების გამო ჩვენ მივიღეთ ის უპირატესობა პარლამენტში, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს და ამაში დიდი დამსახურება სწორედ ირაკლი კობახიძეს მიუძღვის. რაც მთავარია, ამ კამპანიის შედეგად ქართულმა ოცნებამ მოიპოვა ბრწყინვალე გამარჯვება და მე მინდა ირაკლი კობახიძეს უსურვო წარმატებები შემდგომ საქმიანობაში. აქვე მივესალმები ქალთა გაზრდილ მონაწილეობას პარლამენტში და პოლიტიკურ პროცესში და კოლეგებს, რომლებიც დღეს აქ არიან წარმოდგენილნი, ადამიანები, რომელთაც აქვთ საქმის კეთების თანამედროვე ცოდნა, ადამიანები, რომელთაც აქვთ წარმატებული გამოცდილება და რომლებიც ჩვენს ქვეყანაში ცხოვრები უამრავი ქალის უფლებათა დამცველები იქნებიან მეცხრე მოწვევის პარლამენტში. ამავე ტრიბუნიდან მადლობას ვუხდი ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც 2012 წელს მშვიდობიანი გზით შეცვალა ხელისუფლება. მეც მქონდა აღმასრულებელ ხელისუფლებაში მასთან ერთად მუშაობის შესაძლებლობა და ამ 4 წლის განმავლობაში სახელისუფლებო გუნდმა მიაღწია თვალსაჩინო და ხელშესახებ შედეგებს. ჩვენ ძალაუფლება დაუბრუნეთ ხალხს. ქვეყანა მართეთ შიშის, ტერორის და რეპრესიების გარეშე. ჯანდაცვის სისტემა და ბიუჯეტი შემოვატრიალეთ მოსახლეობისკენ და ადამიანისკენ. და შეგახსენებთ გამოსულ ბატონებს, მოსახლეობის 9%-ზე მეტი თქვენი მართველობის დროს დატოვებული იყო ყოველგვარი სამედიცინო ბენეფიტების გარეშე. საკუთარი შიდა მეურნეობის და მწირი შემოსავლების ამარა. ეს მათ საყურადღებოდ, ვინც გაღარიბებაზე გვესაუბრებოდა. შევქმენით 56,000 სამუშაო ადგილი. და როდესაც თქვენ ცდილობთ ეს სამუშაო ადგილები დაითვალოთ კერძო სექტორში, შეგახსენებთ, რომ ეს სამუშაო ადგილები შეიქმნა კერძო სექტორში და არა საჯარო სექტორში, როგორც თქვენ ამბობთ ხშირად. ჩვენ ჩავდეთ მილიარდი სოფლის მეურნეობაში და 9,5 მილიარდი ქართულ წარმოებაში. 56%-ით გავზარდეთ ქვეყანაში მშენებლობის ტემპები. მილიარდით მეტი მოვიზიდეთ ტურიზმში, სადაც თქვენ ჩემპიონებად აკეთებდით პოზიციონირებას. 2,6 მილიარდი კი ენერგეტიკულ პროექტებში მოვიზიდეთ. გავზარდეთ ინვესტიციები, მეტი დევნილი დავაკმაყოფილეთ საცხოვრისით, მოახდინეთ სამართალდამცავი ბლოკის და სისტემის დეპოლიტიზება, გახსოვთ პერიოდები, როდესაც სამართალდამცავებს აძლევდნენ დავალებებს, რომ ლურსნები დაეყარათ არჩევნებზე მიმავალი ოპოზიციური ავტობუსებისთვის და გახსოვთ ეს არჩევნები, სადაც ერთ ლურსმანსაც ვერ იპოვიდით გზებზე. რეფორმები გავატარეთ საჯელახსულების სისტემაში, სადაც კატასტროფული ვითარება იყო და თუ თქვენს ევროპულ ღირებულებას გამოაცლით ადამიანის უფლებებს, რომელიც ირღვეოდა საჯელახსულების სისტემაში, თუ გამოაცლით მედიას, რომელიც მონოპოლიზებული იყო, თუ გამოაცლით ბიუჯეტს, რომელიც აგაუჭირვალეთ იხარჯებოდა, თუ გამოაცლით ასევე სხვა ღირებულებებს, რომელზეც მოგვიანებით გესაუბრებით, საუბარი ევროპაზე და ევროატლანტიკურ მისწრაფებებზე არის მხოლოდ ფასადური. ჩვენ მივაღწიეთ ხელშეკრულების ხელმოწერას, ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერას ევროკავშირთან. და ეს არის ახალი გზა და ახალი შესაძლებლობები ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ შევასრულეთ წარმატებით ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმა და ეს წარმატება შესაბამის დასკვნებში ევროკავშირის შემფასებელთა მისიამ უკვე ასახა. ჩვენ მოვაწერეთ ხელი ღრმა და ყოვლისმომცველ ხელშეკრულებას ვაჭრობის შესახებ, რომელიც არის ასევე ახალი ფანჯარა ჩვენი ქვეყნისთვის მსოფლიო ბაზარზე. ბატონ გოცირიძეს მინდა შევახსენო. მე უკვე მესამედ მოვისმინე, რომ
ხელებს იშვერთ და ისრები გადაგაქვთ ბატონი ჯავახიშვილისკენ. პერიოდი, როდესაც თქვენ საუბრობთ, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ბრძანდებოდა არა ჯავახიშვილი, არამედ დვალიშვილი ბატონ რომან. და თქვენ ბრძანდებოდით ვიცე-პრემიერი ეკონომიკურ დარგში. მინდა მივმართო დიპლომატიურ კორპუსს. თუ შეიძლება კიდევ ერთხელ მიაქციოთ ყურადღება რასაოცრად კონსტრუქციული ტონი და თანამშრომლობის შესაძლებლობები შემოგთავაზეს დღეს ჩვენმა კოლეგებმა პირველ ხდომაზე. რა თქმა უნდა, ეს არ ცვლის ჩვენს ღირებულებებს და ჩვენს დამოკიდებულებებს, მაგრამ ძალიან გვინდა, რომ მიადევნოთ თვალი მოვლენების შემდგომ განვითარებას. ასევე მინდა გიპასუხოთ სიღარიბესთან დაკავშირებით, ვიცი რომ ენდობით მსოფლიო ბანკის შეფასებებს და მის ანგარიში აღნიშნულია, რომ საქართველოში 14%-ით შემცირდა სიღარიბე. ბატონო რომან, ჩვენ უზრუნველყავით დამოუკიდებელი სასამართლო და პირველად ამ 4 წლის განმავლობაში ხდებოდა, როდესაც სასამართლო დარბაზიდან თავრობა და ხელისუფლება მოქალაქეებთან დავებში არ გამოდიოდა ყოველთვის გამარჯვებული. ჩვენ ვაწარმოებთ პრაგმატული საგარეო პოლიტიკა და საქართველო დღეს რეგიონში სტაბილურობით გამოირჩევა და უჩნდება ახალი შესაძლებლობები, რომელიც უკავშირდება ტრანზიტს, რომელიც უკავშირდება რეგიონულ ოფისებს, რომელიც უკავშირდება ახალ უცხოურ პირდაპირ ინვესტიციებს. თუ თვალს გადავავლებთ წინა საარჩევნო კამპანიას და პარტიების პროგრამებს, მათ შორის პროგრამებს იმ პარტიების, რომლებიც აგრძანდებით, ალბათ ადვილად შეამჩნევდა მოსახლეობა, რომ ყველგან დაპირება იყო ეკონომიკა, ახალი ეკონომიკა, უკეთესი ეკონომიკა, მეტი ეკონომიკა. თუ შეიძლება ოდნავ ჩავფიქრდეთ, როგორ გახდა შესაძლებელი, რომ დღეს ყველა საუბრობს ეკონომიკაზე. ეს გახდა შესაძლებელი მხოლოდ მაშინ, როდესაც ჩვენ უზრუნველყავით ქვეყანაში ადამიანის უფლებების დაცვა, როდესაც ჩვენ უზრუნველყავით ქვეყანაში უმთავრესი საკუთრების უფლების დაცვა, როდესაც ჩვენ უზრუნველყავით სამართლიანი სასამართლო და ბიზნესის ხელშეუხებლობა. სხვა შემთხვევაში ვერანაირად ვერ გახდებოდა თქვენი მთავარი დაპირებები უკეთესი ეკონომიკა. იმიტომ რომ სადაც საკუთრების უფლება ირღვევა, სადაც ბიზნესი არის ტერორის ქვეშ, სადაც მედია არის მონოპოლიზებული და სასამართლო ასრულებს დავალებებს, იქ ვერანაირ ეკონომიკაზე ვერ იქნება ბატონებო და ქალბატონებო საუბარი. ეს ყველაფერი ორგანულ კავშირშია ჩვენს მომავალთან. პარლამენტში დღეს ჩვენ გვყავს განახლებული გუნდი, გამოსილი პოლიტიკოსები და ახალი პოლიტიკური კლასი, რომელთაც ღირებულებები და უკვე ხალხის არჩევანი გვაერთიანებს. ჩვენ მზად ვართ საზოგადოება დღეს ითხოვს სტაბილურ, თანამედროვე და შედეგზე ორიენტირებულ ხელისუფლებას, რომელიც ატარებს ეროვნულ ღირებულებებს და ქვეყანას ღირსეულად წარმოაჩენს საერთაშორისო ასპარეზზე. ჯარისკაცები და მათი ოჯახები, მასწავლებლები და ექიმები, ფერმერები და ემიგრაციაში მყოფი ჩვენი თანამოქალაქეები. ჩვენი ოჯახები იმსახურებენ უკეთეს მომავალს, სადაც გარანტირებული იქნება განათლება, დასაქმება, ღირსეული სიბერე და განვითარების შესაძლებლობები ყველასათვის. ჩვენ ვართ გუნდი, ვინც ამას შეძლებს. ორიოდე კომენტარი თქვენს გამოსვლებთან დაკავშირებით. ნეპოტიზმზე საუბარი, როდესაც ქალაქის მერიაში შეპესე ქონდათ შექმნილი, სადაც აქტივისტებს ასაქმებდით ტექნიკური მუშაკების სამუშაო აღწერილობის ქვეშ და ასეული ასეთი ადამიანი ყავდათ, მე მგონი ცოტა უსამართლოა. კორუფციაზე კი არ უნდა გვესაუბრებოდეთ ადამიანები, რომლებიც იმ ხელისუფლებას აფარებდნენ ხელს, სადაც მანქანებს ყიდულობდნენ ბიზნესმენები თქვენი მაღალჩინოსნებისთვის. და დღეს პროკურატურას უხდება ამ დაძველებული მანქანების უკან დაბრუნება და მე ვფიქრობ სამართლიანი იქნება განსხვავებები თქვენ რომ აანაზღაუროთ. თქვენ ხართ ხალხი. თქვენ ხართ ხალხი, რომელმაც სემეც საქართველოს ომბუდსმენი და მერე დააყოლეთ განცხადება, რომ ეს იყო დასასჯელად. თქვენ ხართ ხალხი, რომელიც აყალბებდით არჩევნებს
და ის რაც მოხდა ქალბატონო სალომე 4 წლის მანძილზე წეგამძანეთ რომ დიდი იმედის მომცემი არ არის ის რაც ამ 4 ო დაამთავრებინოთ ხოთ რას თქვენი მართლობის დროს ხდებოდა ის იმედის მომცემი იყო თქვენთვის ძალიან მაინტერესებს ეს საკუთრების ჩამორთმევა ტევე იმედზე რეიდების ჩატარება ჟურნალისტების დაპატიმრება სიკვდილიანობა კატასტროფული მაჩვენებელი საჯელახსულების სისტემაში უმძიმესი დანაშაულები პირად ცხოვრებაზე როგორ ესაუბრებით ფილმები გაქვთ გადაღებული და დღემდე ვერ დასრულდა ამ ფირების განადგურება ხანსად პოულობ და ხანსად პოულობენ მოქალაქეები მაშინ ძალიან იმედის მომცემი გარემო იყო შექმნილი თუ როგორ არის საქმე მოკლედ ჩვენ მაინც მზადვართ თანამშრომლობისთვის პირველი სიგნალები უკვე ჩანს დროსთან დაკავშირებით მაგრამ მაინც დღეს თქვენ ხართ უცნაური თავისმართლების რეჟიმში და მე გთხოვთ რომ გადავიდეთ კონსტრუქციულ საქმის კეთების რეჟიმში ამ წლების განმავლობაში თქვენ ერთხელაც ვერ მოახერხეთ ბოდიშს მოხდა და პასუხისგებლობის აღება და დღეს არ უნდა გვესაუბრებოდეთ იმ საქმეებზე, რომელიც თქვენ გიკავშირდება. ბატონო ოთარ, სამართლიან სასამართლოზე რო საუბრობთ? სამართლიანი სასამართლო, რომელი იყო? ბატონი ბახუტოვი რომ კვლელობაზე გაასამართლა და მერე მოკული ადამიანი სოფაში რო დაბრუნდა, ეგ იყო სამართლიანი სასამართლო? დიდი მადლობა, მეგობრებო. Well, I was